კოჯრის სამხედრო ნაწილში სავალდებულო სამხედრო მოსამსახურებს შორის დაპირისპირება მოხდა, რის შედეგადაც 4 ჯარისკაცი სამხედრო სამედიცინო ჰოსპიტალშია გადაყვანილი. ამის შესახებ თავდაცვის სამინისტროში განაცხადეს. როგორც უწყებაში აღნიშნეს, მომხდარზე სამხედრო პოლიციას საქმე აქვს აღზრული და გამოძიებაა დაწყებული. სამინისტროს ინფორმაციით, დაზარალებულ სამხედრო მოსამსახურეს სიცოცხლისთვის საშიში დაზიანებები არ აღენიშნება. არსებული ინფორმაციით, ერთ-ერთი სამხედრო მოსამსახურე ცივი იარაღით არის დაჭრილი. შემთხვევა გუშინ მოხდა.